ქალაქი უჩვეულო ფაქტი, ქუთაისის ერთ-ერთ საავადმყოფოში მიცვალებულები აერიათ. გარდაცვლილები ოჯახებს შეცდომით გაატანეს. ფაქტი ერთ-ერთ ოჯახში ახლობლის გარდაცვალებიდან რამდენიმე დღის შემდეგ აღმოაჩინეს. დღეს ორივე მათგანს ასაფლავებენ. ცხედრები კი ოჯახებმა რამდენიმე საათის წინ გაცვალეს. შემთხვევა ზესტაფონის მუნიციპალიტეტში მოხდა. კომენტარი კი მხოლოდ ერთ ოჯახში გაკეთდა. როცა მივიდნენ საავადმყოფოში, ორთავე გარდაცვლილი იყო, ამას ეწერა ეს ომარი რუხაძე. შვილს კი ცოტა ეჭვი შეეპარა, მაგრამ ავადმყოფობის შემდეგ შეიძლება დასივებული იყო, რაღაცა იყო და წამოიყვანეს. ხუთი დღე გლოობდნენ სხვის ქუთარს, მეცვალებულს, ასევე ის ოჯახიც. და იმ ოჯახმა ბოლოს დაადგინა, რომ არ იყო მისი გადაცვლა და მოაკეთხეს დღეს. და წაიყვანეს ის და ეს საქმე იყვანეს, გაცვლილია ახლა მეცვალებულები და საავადმყოფოში ცნობა იყო ეს.